იყო. Და დღევანდელი შეკრების ერთ-ერთი მთავარი თემა UEFA-ს წერილი, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ UEFA-სგან წერილი მიიღო. წერილში UEFA-ს საგამოძიებო ჯგუფის დასკვნაზეა საუბარი. საერთაშორისო ორგანიზაცია დამოუკიდებელ დასკვნაში გამოთქვამს ვარაუდს, რომ შესაძლოა საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში კიდევ 3 მატჩი იყოს გაყიდული. წერილი ფეხბურთის ვეტერანებს ზვიად სიჭინავამ გაასწრო, რომელი თამაშები მოხდა UEFA-ს დამოუკიდებელ საგამოძიებო დასკვნაში ნათია ტრაპაიძე გვეტყვის. Სწორედ ის წერილი, რომელიც საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ UEFA-სგან მიიღო, ამ წერილში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ნახსენებია ეროვნული ჩემპიონატის 4 გუნდი, რომელიც UEFA-ს დამოუკიდებელი საგამოძიებო ჯგუფის შეხედულებით ამ გუნდების თამაშები იყო გაყიდული. ეს გუნდებია თბილისის Vit Georgia, ცხინვალის Spartaki, ფოთის Kolkheti და Samtredia. აღსანიშნავია, რომ Vit Georgia-სა და ცხინვალის Spartakis ორი თამაში მოხდა UEFA-ს დამოუკიდებელი საგამოძიებო კომისიის დასკვნაში და ევროპელი კოლეგები საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობას თხოვენ, რომ ითანამშრომლონ მათ გამოძიებაში, მიაწოდონ მათ ამ თამაშების შესახებ თუ რაიმე მასალა აქვთ და უკვე შემდეგ მოხდეს ადეკვატური რეაგირება ამ დარღვევაზე. Снова UEFA-სგან წერილი, სადაც UEFA-მ ჩათვალა, რომ ეს სამი თამაში საქართველოში იყო ჩაწყობილი და საელჩო ვთხოვს, რომ მოაქციოთ ამას ყურადღებას. ეს არის Vit Georgia Spartak ცხინვალის თამაში 21 ნოემბერს, Vit Georgia Spartak ცხინვალი 1 დეკემბერს, ფოთის Kolkheti Samtredia 12 თებერვალს. Да, было საინტერესო ის არის, რომ აქ არის გამოგზავნილი UEFA-სგან ყველა თამაშზე ამონაწერი აზიის ტოტალიზატორიდან, სადაც ცოცხალზეა თამაში. Vit Georgia Spartak ცხინვალი 2-1, Kolkheti ფოთი Samtredia 2-1, არ გორი არ იყო დადებული ალბათ, არიცებნა ბოლომდე, და Vit Georgia Spartak ცხინვალი აქ ანგარიშზეც არის დადებული. Აზიის რომელი ქვეყნის რომელ ტოტალიზატორში ხდებოდა ამ ფსონების დადება, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს დღეს არ გაუხმაურებია, თუმცა დღეს აქ ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ პირდაპირი რეკომენდაცია UEFA-სგან, რომ ის გუნდები, რომლის ფეხბურთელებიც მხილებულები იქნებიან ასეთ კორუფციულ გარიგებაში, მოკვეთილები იყვნენ ეროვნული ჩემპიონატიდან. ზოგადად ამ ფაქტის შესახებ იმ გუნდების მწვრთნელებმა და მფლობელებმა, რომლებიც UEFA-ს წერილშია ნახსენები, ამ შეხვედრაზე შეიტყვეს, რომ მათი გუნდის ფეხბურთელები რაიმე კორუფციულ გარიგებაში იყვნენ მხილებულები, ისინი მზად არიან ითანამშრომლო გამოძიებასთან და მზად არიან, რომ საკმაოდ მკაცრი სანქციები გაატარონ საკუთარი ფეხბურთელების მიმართ, თუ დადასტურდება აღნიშნული ფაქტები. Вар магаში დარწმუნებული, რომ პირადად შემაგობა მიიღო ამ იმაში მონაწილეობა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ ყველანაირად დავეხმარებით და ვითანამშრომლებთ გამოძიებას, რომ დადგინდეს ეს ყველაფერი. ფეხბურთელი, რომელიც გარიგებულ თამაში იქნება მხილებული, ის ჩემს გუნდში, ჩვენს გუნდში, პირადად სპარტაკის, ცხინვალის სპარტაკის გუნდში არ ითამაშა. მე მინდა თქვა ის და დავარწმუნო ჩვენი მაყურებელი, ჩვენი გულშემატკივრები, რომ Vit Georgia-ს არასდროს არ მიუღია არავითარ გარიგებაში მონაწილეობა, არავითარ ჩალკურებულ თამაშებში და არც მიიღებს არასდროს. ჩვენ სუბთაც ვთამაშობთ, ვართ უმციკლოები. ყველაფერი ხდება, ეს გარიგება, რაც ახლა ჩვენ ტელევიზორში ნახეთ, ეს დღეებია. ფეხბურთელებს შორის თუ რამე იყო, მე მაგალითად არ მგონია, რომ რაღაც მოხდა მაგ თამაშზე. ჩვენი ხელმძღვანელობის მხრიდან დარწმუნებით ვამბობ, რომ საერთოდ გარიგებას ადგილი არ ქონია. ისეთ პიროვნება მარიდი ამბადიოსთან და იგი მაგია ვეტერანი და იგი და მაგას არ იკადრებდა რაღაცა შემთხვევაში და საიდან მევიდა Vit Georgia-ზე, რომ შენ ახსენები 4-ვე გუნდის ხელმძღვანელობა, როგორც უკვე გითხარით, მზად არის, რომ ითანამშრომლოს გამოძიებასთან. აღსანიშნავია, რომ UEFA-ს წერილში ნახსენები ორი გუნდი, ეს არის თბილისის Vit Georgia და Samtredia, საქართველოში გამოვლენილ, საქართველოში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ მასალაშიც მოხვდნენ, გუშინ შესაბამისად გამოძიება ამ გუნდებში საქართველოშიც მიმდინარეობს და უკვე კონკრეტულ გადაწყვეტილებას, თუ რა სანქციები იქნება მათ მიმართ გატარებული, ფეხბურთის ფედერაცია მიიღებს.